Abi Goliath araç kullan diye işte Şveç'i yaşıyor. Ozur geç, yazın yok diye, ay varsa işte süper kullan diyor, şöyle durur senden diyor. Ay esni işte, sakat, şöyle sorpriz mi oluyor, bırak, şöyle durur kullan diyor, ara hemen, abi sen de o pise bilen hiç sebebi, abi o pise bir, işte rastlat bir takıyor, kavu olmak, sorpriz sen olur, sen olur, oraya da, tut metlam de, tat bunu olur, mekberat metişe de, kismi ihtiyaç şeyleri böyle de kavu olmak yani. Himit olur, ay akeden hiç sebebi, kolla pe, esari industrialı sorpriz mi oluyor. Халки да хсебода, халки. Да ке худа чесе мецები არ არის ნაკლები. Თავი, რაც არის ტექნიკა, არის უგასული რა. ეს ახალ ჩამოსულ გუთები ხო? დიახ. და აგრეგატები. დიახ, ახლები არის, რომელიც გუთები. სარმა, აი ქლიან ოზურგეთში არის 5000-მდე ჰექტარი, რომელიც დასახლებული. ამ სოფელში არის დაახლოებით 500 ჰექტარი. აჰა. ხო, ესე კაია, ყველა შემთხვევაში, ნუ ამის გამო გარეშე შეაცილებელი. ეს უკვე სიმინდის დიდი ყალები ყავა, მასიური ფართობები არის, მოლიარი, ლეკიანი, ჩალიანი არის. დაახლოებით 1000 ჰექტარზე მეტი არის მასიური. ახალი სიმინდი როგორ წავიდა? ნორმალურად, სადაც მშრალი ნიადაგი იყო, იქ არ გაწავდა. მაგრამ თავარი იცოდე როგორ გააკეთო, რა თქმა უნდა. ბევრ შეეშალა გააკეთება, მაგრამ ძირითადად წარმატება იყო, რა თქმა უნდა. ძალიან უხარისხო რაღაცები რომ შემოდიოდა სხვადასხვა ქვეყნები და მე ხალხს უნადგურდებოდა ყველაფერი, ამიტომ პროფესიონალებს რო გაყიდო, ჩევასაც გეკეთებ. ტრენინგის გავიარე თბილისში და მე შეესწრება რა ყველა მოსავლის ახეთვე გამოსვლებს რომ ახლა გაიცვა ერთი თვე ეს მაღაზია. ხო და ჩევასაც გეკეთებ. ჩევასაც გეკეთებ და თუ რამე გაუგებარი სათაობისას უკავშირდება.